ქალაქის მერი დავით ჯიქია საქველმოქმედო აქციას დაესწრო, რომელიც მეუფე იოანეს ლოცვა-კურთხევით წმინდა ვახტანგ გორგასლის სახელობის ტაძარში ჩატარდა. აქციის ფარგლებში მრავალშვილიან ოჯახებს ჰიგიენური საშუალებები გადაეცათ. საქველმოქმედო აქცია ორგანიზაცია ქართული გენის გადარჩენის ინიციატივით ჩატარდა. ეს პატარების დიდებიც თუ არა, მე მთის წინაშე და ხალხის წინაშე ვამბობ. მეუფის კურთხევით მოხდა საჩუქრების გადაცემა მრავალშვილიანი ოჯახებისთვის. ამ ღონისძიების ორგანიზატორი არის ორგანიზაცია გადავარჩიოთ ქართული გენის ფონდი. გორგასლის ტაძრიდან მოხდა მათთვის საჩუქრების გადაცემა. ეს არის კარგი ღონისძიება, კარგი დასაწყისი არის. ექიმები უკვე ერთი წელიწადი არის ვაგროვებთ ამისათვის თანხას, რომ როგორმე შეგროვდეს იმდენი, რომ დედამ, რომელსაც შეეძინება მეოთხე შვილი და მეტი, გადავცეთ ერთი წლის მარაგი მაინც. დღეს საჩუქრებად მათ მიიღეს დაახლოებით 16 პოზიცია.